ამ წუთებში სახალხო პარტიის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები იკრიბებიან ოპერასთან, ისინი საკუთარ მოთხოვნებს გაახმაურებენ. აქციის მონაწილეები პროპორციული საარჩევნო სისტემის ამოქმედებას ითხოვენ, თუმცა პარტიის თავმჯდომარის მამუკა გიორგაძის განცხადებით არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, არჩევნები იქნება ვადამდელი თუ ის დათქმულ დროს ჩატარდება. მისივე თქმით, პარტია დღეს დაგეგმილ არც ერთ აქციას არ უერთდება, რადგან მათ მიაჩნიათ, რომ ქვეყანაში ხელოვნური პოლარიზების პროცესი მიმდინარეობს, რაც სიტუაციის დაძაბვას გამოიწვევს. მამუკა გიორგაძის შეფასებით აუცილებელია შემუშავდეს პლატფორმა, სადაც დაინტერესებულმა პირებმა ჯანსაღი პოლიტიკური სივრცის შესაქმნელად მსჯელობა უნდა შეძლო. ვერ მივესალმები ჩვენ იმ ლოზუნგს, რაც არის წადი ყველა ერთის წინააღმდეგ, რომელიც ორპლუსიანი სამყარო სკენარი მიმართული, რომელიც ქვეყანაში დაძაბავს სიტუაციას, გამოიწვევს სერიოზულ დაპირისპირებას. ჩვენ არც ერთ აქციას არ უერთდებით და მიგვაჩნია, რომ ეს აქციები უფრო მეტად ემოციურ ფონს ქმნის და დრამატიზებას უწყობს ხელს. რადგან მე მგონი ქართულ პოლიტიკაში ის პერიოდი, როდესაც ღირებულებების მიხედვით გავერთიანდეთ ადამიანები და არა დაუშვათ ვიღაცის წინააღმდეგ ან რაღაცის წინააღმდეგ. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ ღირებულებებით, უნდა გამოვიდეს პოზიტიური მოტივი ადამიანების ცხოვრებაში. მოთხოვნა გვაქვს ერთი, რომ რაღაი კი შეიქმნა ესეთი სახელისუფლებო კრიზისი და შეიქმნა ეს ხელოვნურად, როგორმე მოახერხოთ იძულება ყველა მხარეს, ვაიძულოთ რომ დავსხდეთ ერთად ყველანი და მიიღონ ისეთი გადაწყვეტილება, რომ როგორმე მოხდეს ამ თემის, რითიც ამ წუთას მანიპულირებენ და რაც შეეხება პროპორციული არჩევნების თემის ჩაგდებას, როგორმე მოახერხონ ამის დაბრუნება უკან.